უფლება და თავისუფლება. მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და საზოგადოებრივი რადიო 1-ის ეთერშია, გადაცემა უფლება და თავისუფლება. მე ვარ მედეა იმერლიშვილი, გადაცემის წამყვანი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ანტიდისკრიმინაციულ კანონზე, ანტიდისკრიმინაციული კანონის მოქმედების 3 წელი. 2014 წლის მაისიდან შევიდა ძალაში სწორედ საქართველოს კანონი დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრილის შესახებ და დღევანდელ გადაცემაში ჩვენ შევეცდებით შევაჯამოთ ერთგვარად ამ 3 წლის განმავლობაში მიღწევები ამ კანონისა და ზოგადად რა შეცვალა მან ჩვენ საზოგადოებაში. ამ თემებზე სასაუბროს ჩვენთან სტუდიაში იმყოფებიან სხილაძე, საქართველოს სახალხო დამცველის მოადგილე, გიორგი გოცირიძე, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი და გვრიტიშვილი, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს, ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვისაუბრებთ დღეს. კანონის ამოქმედებიდან 3 წლის თავზე ალბათ მართლაც შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რამდენად ეფექტიანად მუშაობს ეს კანონი, ძლიერი და ეფექტიანია თუ არა აღსრულების მექანიზმი ამ კანონისა და საერთოდ როგორც წეგან თქვი, შეგვიძლია ალბათ იმასაც ვისაუბროთ, რაღაც მხრივ შეცვალა თუ არა ჩვენი საზოგადოება, შეიცვალა თუ არა საზოგადოების დამოკიდებულებები ამ თემების მიმართ. დავიწყოთ საუბარი, მოდით თქვენგან დავიწყოთ და მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელს. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია თავისთავად ის, რომ საქართველოში არსებობს კანონი დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრვის შესახებ. რაც შეეხება მის ეფექტიანობას, მე ვიტყოდი, რომ მიუხედავად იმ ხარვეზებისა, რაც ამ კანონს გააჩნია, მნიშვნელოვან როლს თამაშობს დისკრიმინაციის შემთხვევების დადგენის და შემდგომი რეაგირების თვალსაზრისით. გაიზარდა მიმართვიანობა სახალხო დამცველის აპარატისადმი, მე შემიძლია გითხრათ, რომ ამ დრომდე 383-მდე საქმე გვაქვს ჩვენ შესწავლილი, გამოიცა არაერთი რეკომენდაცია და ზოგადი წინადადება და ასევე ერთგვარად ჩვენ ვცდილობთ, რომ ხელი შევუწყოთ სასამართლო პრაქტიკის ჩამოყალიბებასაც სასამართლო მეგობრის ასე ვთქვათ ფუნქციის გამოყენების გზით. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ მოსახლეობის ცნობიერება კვლავ დაბალია, როგორც ამ კანონით გარანტირებულ მექანიზმებთან და უფლებადაცვის საშუალებებთან დაკავშირებით, ასევე ზოგადად საკითხის მიმართ და ამას ჩვენი განცხადებებით ცხადყოფს. ხშირ შემთხვევაში განცხადებლებს უჭირთ მოახდინონ იდენტიფიცირება, ან პირიქით იდენტიფიცირებას ახდენენ, თქვათ, უფლებადარღვევისას, როგორც დისკრიმინაციას, რაც არასწორია და ჩვენ მერე გვიწევს მათთან მუშაობა და გარკვეულწილად საკმაოდ აქტიურ როლს ასრულებს სახალხო დამცველის აპარატი, თუნდაც ერთი სიტყვის მითითებად, რომ ადამიანთვის რომ არის დისკრიმინაციის მსხვერპლი, ჩვენთვის საკმარისია იმისთვის, რომ შევისწავლოთ განცხადება და ჩვენ არ ველოდებით მტკიცებულებების წარმოდგენას განცხადებლების მხრიდან. რა თქმა უნდა, ხარვეზები გააჩნია კანონს, ძირითადად პროცესუალური ტიპის ხარვეზები, რაც კერძო პირებთან ურთიერთობის მიმართულებით ჩვენ გვიშლის ხელს ერთიორად, რომ ჩვენი მანდატი შევასრულოთ და ვფიქრობთ, რომ ეს მუდმივი პროცესი უნდა იყოს, როგორც კანონის დახვეწა, ასევე მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება, იმიტომ რომ კანონი ეფექტიანი მექანიზმის გარეშე ნამდვილად ვერ იმუშავებს. დიდი მადლობა ჩვენ ამ საკითხებზე მოგვიანებით უფრო კონკრეტულად ვისაუბრებთ თქვენს რეკომენდაციებზე, საქართველოს სახალხო დამცველის რეკომენდაციებზე და ალბათ თანასწორობის დეპარტამენტზეც, რომელიც სპეციალურად შეიქმნა ამ კანონის ძალაში შესვლის შემდეგ სახალხო დამცველის აპარატში. გიორგი, თქვენთან მექნება შეკითხვა. კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ ჩვენს მსმენელს, რა ითვლება დისკრიმინაციად, რა სახის ქმედება უნდა ახლდეს დანაშაულს, რომ ის ჩაითვალოს დისკრიმინაცია? პირველ რიგში მსმენელისთვის რომ გასაგები იყოს, დისკრიმინაცია არ არის უფლებების დარღვევის ყველა შემთხვევა, დისკრიმინაცია არის თანასწორობის უფლების დარღვევა, ანუ ადამიანის უფლება იყოს თანაბარ მდგომარეობაში ჩაყენებული სხვა პირებთან შედარებით. ანუ ძირითადად არსებობს, ასე ვთქვათ, დისკრიმინაციის ორი სახე, ეს არის პირდაპირ
პირდაპირი და არაპირდაპირი დისკრიმინაცია. პირდაპირი დისკრიმინაცია ხდება მაშინ, როდესაც ორ ადამიანსნი არის ერთსა და იმავე მდგომარეობაში და მას ეპყრობიან არათანაბრად, ან უთანასწორო მოპყრობას აქვს ადგილი და არაპირდაპირი დისკრიმინაცია, როდესაც ზოგადი და ნეიტრალური კანონი აღსრულება შედეგის თვალსაზრისით იწვევს განსხვავებულ მოპყრობას. ანუ კანონი და ან პრაქტიკა არის თავისი შინაარსით ზოგადი, ნეიტრალური, ის არ ითვალისწინებს რაიმე განსხვავებას, მაგრამ ამ კანონის აღსრულებას, ან ამ პრაქტიკის მოქმედებას შედეგის თვალსაზრისით მოყვება არათანაბარი შედეგები საზოგადოებისათვის. რა თქმა უნდა, პრაქტიკაში, ასე ვთქვათ, როგორც ჩანს, ყველაზე ხშირი ალბათ სწორედ არის არაპირდაპირი დისკრიმინაციის შემთხვევები, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ანტიდისკრიმინაციული კანონი იქნა მიღებული და საზოგადოებაში გაჩნდა განცდა იმასთან დაკავშირებით, რომ განსხვავებული მოპყრობა ერთსა და იმავე მდგომარეობაში მყოფები პირების მიმართ არის დაუშვებელი, ძირითადად შედეგების თვალსაზრისში იჩენს ხოლმე თავს ეს, როდესაც პოლიტიკა, პრინციპში სახელმწიფოს პოლიტიკა თუ არის თავისი შინაარსით, ასე ვთქვათ, ნეიტრალური, თუმცა შედეგების თვალსაზრისით ტვირთი, ამ პოლიტიკის ტვირთი და ამ კანონის ტვირთი საზოგადოების ერთ ჯგუფს აწევს, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში უმცირესობათა ჯგუფს აწევს, ასე ვთქვათ, ტვირთად ამგვარი პოლიტიკის შედეგი. რაც შეეხება ზოგადად ამ კანონს, მიმაჩნია, რომ თავის დროზე ეს იყო მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯი ამ კანონის მიღება და მართალია ჩვენ ანტიდისკრიმინაციული კოალიცია ძალიან სკეპტიკურად ვიყავით ამ კანონ პროექტის მიმართ განწყობილი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც იყო სახალხო დამცველი, რომელსაც ქონდა მხოლოდ რეკომენდაციის გამოცემის უფლება, მოსილება სასამართლო, სადაც ადამიანს შეეძლო, ასე ვთქვათ, ასე ზიანის მოთხოვნა, თუმცა რა თქმა უნდა, ამ კანონის მიღებამ გააჩინა დამატებითი მექანიზმები, გააჩინა ამ შემთხვევაში მოწყვლად ჯგუფებში გარკვეული იმედები, რომ და უფრო მეტად ძირითადად ეს არის პრევენციისკენ მიმართული, რომ როდესაც ქვეყანაში არსებობს ანტიდისკრიმინაციული კანონი, ეს გარკვეულად შემაკავებელია იმისთვის, რომ ადამიანები არ გახდებიან დისკრიმინაციის მსხვერპლი. და ალბათ რომ არა ანტიდისკრიმინაციული კანონი იგივე სასამართლო პრაქტიკაში ვერ იქნებოდა ძალიან ბევრი წარმატებული შემთხვევები, მაგალითად ერთ-ერთი შემთხვევა ეს ჩვენი კოლეგა ორგანიზაციის პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის საქმე, როდესაც ბინის გამქირავებელმა საკუთარი სახლიდან გააძევა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვი და რა თქმა უნდა ამ საქმეში რომ არ არსებულიყო ამ შემთხვევაში ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა ვერ იქნებოდა ის გადაწყვეტილება მიღებული, რაც ამ შემთხვევაში იქნა მიღებული, როდესაც დადგინდა დისკრიმინაციის ფაქტი და გარკვეული ასე ვთქვათ ზიანის ანაზღაურების ვალდებულება დაეკისრა მხარეს. ეს რა თქმა უნდა არის იმედი ამ შემთხვევაში ჩაგრული ჯგუფებისათვის, რომ მათი უფლებები არ იქნება დარღვეული და გარკვეულწილად ანტიდისკრიმინაციული კანონი იმავდროულად მოსამართლეებს ხდის უფრო მეტად სენსიტიურს ადამიანის უფლებების დაცვის მიმართ. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი რამ არის გასაკეთებელი. თავის დროზე იყო ის, რომ მოხდა ამ კანონის პოლიტიზირება და გარკვეულწილად იყო ეს ქვეყნის საგარეო ორიენტაციასთანაც კი დაკავშირებული, რომ პოლიტიზირებაში გულისხმობ იმას, რომ ანტიდასავლური ჯგუფების მხრიდან ეს ამ კანონის მიღება და ზოგადად ვიზა ლიბერალიზაციის ფარგლებში აღებული ეს ვალდებულება ქვეყნის საგარეო პოლიტიკის წინააღმდეგ იყო გამოყენებული, თუმცა და ასევე ვიტყვი იმას, რომ ეს ამ კანონის პოლიტიზირება გარკვეულწილად დღესაც უარყოფით როლს ასრულებს, იმიტომ რომ რეალურად საქართველოს პარლამენტი ერიდება და საპარლამენტო უმრავლესობა ერიდება, თუნდაც ტექნიკური ხასიათის ცვლილების განხორციელებას ამ კანონში სწორედ აი ამ ასეთ ანტიდასავლური ჯგუფების შიშის გამო, კი ბატონო, ჩვენი მხრიდან ესე ვთქვათ და ამ სახალხო დამცველის მხრიდან არის ინიცირებული კონკრეტული ცვლილება ამ კანონში, ეს ითვალისწინებს მხოლოდ და მხოლოდ სახალხო დამცველის ინსტიტუტის გაძლიერებას, ანტიდისკრიმინაციული მანდატის გაძლიერებას, მაგრამ რატომღაც საპარლამენტო უმრავლესობა და ამ შემთხვევაში მმართველი პოლიტიკური ჯგუფი თავს იკავებს ამ ასე ვთქვათ იმის გარომ ეს რეალურად განიხილოს ეს კანონპროექტი სწორედ აი ამ შიშის გამო და იმის გამო რომ რეალურად თავის დროზე სერიოზული პოლიტიზირება მოხდა ადამიანის ისე საზოგადოება არ უყურებდა ამას როგორც უფლებას, საზოგადოება რატომღაც ეს გახდა ასე ვთქვათ პოლიტიკური დღის წესრიგის საგანი და
სამწუხაროდ დღესაც კი ცოცხალია იმის გათვალისწინებით რომ ძალიან ბევრი ჩაგრული ჯგუფის ასე ვთქვათ იმედი იყო ეს კანონი და ძალიან ბევრი ჩაგრული ჯგუფისთვის ასე ვთქვათ გარკვეული მექანიზმი იყო ეს კანონი სუსტი ძლიერი მაგრამ მაინც შეგვიძლია ვთქვათ რომ გარკვეულწილად ამ კანონმა პრაქტიკაში იმუშავა თუმცა არის პრობლემები აგერ სახალხო დამცველის წარმომადგენელიც იტყვის იმას რომ განსაკუთრებით კერძო სექტორთან მიმართებაში სახალხო დამცველს აქვს სერიოზული პრობლემა როდესაც ის მოკლებულია სამართლებრივ შესაძლებლობას სრულფასოვნად შეისწავლოს დისკრიმინაციის საქმე ვინაიდან კერძო სექტორი არ არის ვალდებული თანამშრომლოს სახალხო დამცველთან და როდესაც მაგალითად სახალხო დამცველის აპარატი სწავლობს დისკრიმინაციის საქმეს მას სჭირდება კონკრეტული ინფორმაციის მიღება კერძო დაწესებულებისგან და ეს კანონი აძლევს კერძო დაწესებულების რომ არ მიაწოდოს არ ითანამშრომლობს სახალხო დამცველთან არ მიაწოდოს მას არანაირი ინფორმაცია და ეს გარკვეულწილად ამ მანდატს სახალხო დამცველის მანდატს ასუსტებს და რა თქმა უნდა ეს იყო თავის დროზე ჩვენი კრიტიკის სერიოზული კრიტიკის საგანი გარდა იმისა რომ თქვა ეს რეპრესიული ფუნქციები არ არსებობდა ეს იყო მეორე სერიოზული კრიტიკის საგანი ამ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან რომ სახალხო დამცველი განსაკუთრებით კერძო სექტორთან მიმართებაში გარკვეულწილად იყო შეზღუდული მისი ანტიდისკრიმინაციული მანდატი და დღესაც ვცდილობთ რომ ეს და ამ შემთხვევაში სახალხო დამცველი და სამოქალაქო საზოგადოება ვცდილობთ რომ ეს მანდატი გავაძლიეროთ რომ ასე ვთქვათ სათანადო ბერკეტები ქონდეს სახალხო დამცველს და სწორედ იმ საშიშროების და იმ რაღაცა საკითხის პოლიტიზირების გამო რეალურად საქართველოს პარლამენტი არ ახდენს ამ არაჩქარებს ყოველ შემთხვევაში ერთი მხრივ ისინი ამბობენ რომ აპირებენ ცვლილების შეტანას მაგრამ კვეთლებია ეს დიდი მადლობა გიორგი დიდი მადლობა კოალიცია თანასწორობისთვის ეთო თქვენი ორგანიზაცია ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრი არის ამ კოალიციის ერთ-ერთი წევრი მისი დაფუძნების დღიდან რას ემსახურებოდა ამ კოალიციის შექმნა და თქვენი ორგანიზაცია ძირითადად რა სახის დისკრიმინაციაზე მუშაობს? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს რადიო მსმენელს. დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხრის შესახებ საქართველოს კანონის მიღების შემდგომ დაფუძნდა კოალიცია თანასწორობისთვის, რომელიც შედგება რამოდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციისგან, მათ შორის ერთ-ერთი წევრი არის EMC. აღნიშნული ორგანიზაციები მუშაობენ ანტიდისკრიმინაციული, ეგრეთ წოდებული ანტიდისკრიმინაციული კანონის აღსრულების მონიტორინგზე და ისინი უშუალოდ თვითონ ამოწმებენ ამ კანონის ეფექტურობას სახალხო დამცველის ინსტრუმენტის და საერთო სასამართლოების ინსტრუმენტის გამოყენებით და რეალური პრობლემებით მიმართავენ აღნიშნულ ორგანოებს, ასე ვთქვათ, შესაბამისი გადაწყვეტილებების მიღების კუთხით. აღნიშნული ორგანოები მუშაობენ, ასე ვთქვათ, დაყოფა ხდება სხვადასხვა ნიშნების და სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფების, რომლებიც შესაძლოა დაექვემდებარონ და უფრო მაღალია იმის ალბათობა, რომ დაექვემდებარებიან დისკრიმინაციულ მოპყრობას, კერძო თუ საჯარო უწყებების მხრიდან. კონკრეტულად EMC მუშაობს რამოდენიმე ასეთ ჯგუფზე. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ წლების განმავლობაში მუშაობდით რელიგიის თავისუფლებაზე, LGBT პირებზე და ასევე შეზღუდული შესაძლებლობის პირების ადამიანების უფლებრივ მდგომარეობის გაუმჯობესებაზე. სწორედ ამ კანონის მოქმედების შემოწმება და ამ კანონის აღსრულების ეფექტიანობა შევამოწმეთ ამ პირების უფლებების დაცვის კუთხით. ამ პერიოდის განმავლობაში EMC-ის მიერ არაერთი საქმე იქნა წარმოებული სახალხო დამცველშიც და საერთო სასამართლოშიც. საბედნიეროდ გვაქვს რამოდენიმე წარმატებული საქმე, მაგრამ ამავე დროს აღნიშნული საქმეების წარმოება ავლენს იმ ძალიან ბევრ ხარვეს, რაც რეალურად არსებობს როგორც თვითონ უშუალოდ კანონის ტექსტში, ასევე მისი აღსრულების პროცესში ამ კანონის და ზოგადად დისკრიმინაციის სტანდარტების ნაკლებად ცოდნის გამო. მაგალითად, პრობლემას ვაწყდებით საერთო სასამართლოებში. მსმენელი გვირეკავს, დიდი მადლობა. მაპატიეთ რომ შეგაწყვეტინეთ ეთო და განვაგრძოთ საერთო სასამართლოების თემით. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, შეგიძლიათ დაგვისვათ შეკითხვა. გამარჯობა. დიახ, გისმენთ. ქალბატონო მედეა და მე შეკითხვა მაქვს სტუმრებთან, უფრო სწორედ ბატონ გიორგისთან, რომელიც მამაკაცია. ეფექტურაშია საქმე, როცა დისკრიმინაციის კანონი გარიდის კრახს
მამაკაცებთან მიმართებაში სახელმწიფოში არსებული მწვავე სოციალური პოლიტიკურ-ეკონომიკური სიტუაციიდან გამომდინარე, როდესაც ქალის და მამაკაცის არსებობა ერთნაირი პრობლემის წინ დგას და მოთხოვნილება სამუშაოზე ქალზე უფრო მეტია ვიდრე კაცზე. ქალი არ მიდის ჯარში და მამაკაცი მიდის ჯარში, რატომ უნდა გავიდეს მამაკაცი სამუშაოს ასაკში? აგვიხსენეთ, კაცები რატომ თქვენ ესე იგი ფიქრობთ, რომ ჩვენ სახელმწიფოში მამაკაცების უფლებები ნაკლებად არის დაცული და ეჭვქვეშ დგება ქალისა და მამაკაცის თანასწორობა? ქალბატონო მედეა ერთნაირია მამაკაცს და ქალს. რომ მიაღწიო 65 წლამდე დღეს ეს არის ძალიან რთული, იმიტომ რომ თქვენ გაგაცნობთ 45 წლის შემდეგ მამაკაცი აღარავის აღარ აინტერესებს სამსახურში, ქალმა კიდე შეიძლება გაიპრანჩოს და რაღაცნაირად მოიქცევს და ასე კიდეც მაგრამ კეთილი ჩვენ ახლა შევეცდებით რომ ვუპასუხოთ თქვენ შეკითხვას გიორგი მაპატიეთ მეორე მსმენელიც ყავს მოდით მასაც მოვუსმინოთ და შემდეგ ერთად გავცეთ პასუხი მოგესალმებით ალო გისმენთ ქალბატონო გამარჯობა მე ფიქრობ რომ ერთადერთი ნუცა არის მაგ საზოგადოებაში რომელიც ობიექტურად მსჯელობს ეს ერთი. უკაცრავად შეიძლება მიპასუხეთ. რა ქნას იმ ადამიანმა, რომელსაც 300-400 ლარი აქვს ხელფასი და რა ქნას პენსიონერმა დაიკრიფოს გულხედი და პირდაპირ წავიდეს იმ ქვეყნად? კეთილი დიდი მადლობა ქალბატონო თუმცა არ ვიცი ეს თემა არის თუ არა დღევანდელი ჩვენი განსახილველი დიახ პენსიონერების სოციალური უფლებები სოციალური მდგომარეობა ასე ვთქვათ დისკრიმინაციასთან ხო გარკვეულწილად და მამაკაცის თანასწორობას ხო მიცით რა ხდება ამისთვის რა მდგომარეობა არსებობს ამ კუთხით პირველ რიგში ესეთი კატალიზატორი იქნება წარმომადგენლობით ორგანოებში როგორი მდგომარეობა გვაქვს და რა რაოდენობის ქალი ყავს რა რაოდენობის მამაკაცი ყავს ნუ გადავხედოთ მაგალითად ჩვენ საკრებულოებს სადაც ზოგიერთ შემთხვევაში მაგალითად საერთოდ არ არის ქალი არჩეული ძირითადად და იმავდროულად ანაზღაურება ქალისა და მამაკაცის ხელფასის შორის ანაზღაურება არის სერიოზულად განსხვავებული, რაც შეეხება ჯარში სამსახურთან დაკავშირებით. ეს საკითხი იყო საკონსტიტუციო სასამართლოს ჯალობის საგანი, მათ შორის თანასწორობის უფლებასთან მიმართებაში და საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა ის, რომ არ არის დისკრიმინაცია, არ არის დისკრიმინაციული მოპყრობა ის, რომ მხოლოდ მამაკაცების ვალდებულებას წარმოადგენს ჯარში სამსახური. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ამის შემდგომ ამ საკითხთან დაკავშირებით ალბათ დისკუსიაც უნდა დამთავრდეს ზოგადად და პენსიას რა თქმა უნდა ამასთან შეიძლება არსებობდეს გარკვეული შეკითხვები იცით რა ხდება იგივე საპენსიო ასაკი ეს რომ იყოს ასე ვთქვათ შრომის სტაჟთან მიბმული შეიძლება ეს იყოს გამართლებული განსხვავებული საპენსიო ანაზღაურება იმიტომ რომ ჩვეულებრივ ვთქვათ მამაკაცის შრომის სტაჟი და ქალის შრომის სტაჟი ანუ იმ ქვეყნებში სადაც ესეთი განსხვავებული საპენსიო ასაკი აქვს იმ ქვეყნებში ძირითადად არსებობს ეგრეთ წოდებული დაგროვებითი პენსია, როდესაც საპენსიო ანაზღაურება არის დამოკიდებული შრომის სტაჟზე და იმის გათვალისწინებით, რომ ქალს ფეხმძიმობის გამო უწევს სამუშაოს დატოვება და არსებობს ძალიან ბევრი პირობები იმისთვის, რომ არ მოხდეს ქალის დაწინაურება და ასე ვთქვათ, ქალს გარკვეულწილად თავის შრომის სტაჟში აქვს ასე ვთქვათ, წყვეტა და არა აქვს ჩვეულებრივ შემთხვევაში იმხელა ასე ვთქვათ, სამუშაო სტაჟი, რაც მამაკაც, აქედან გამომდინარე ამ ქვეყნებში ძირითადად დასავლეთ ევროპულ ქვეყნებში დაადგინეს ის გამონაკლისი, რომ ქალი ადრე გადის, ასე ვთქვათ, პენსიაში, იმისთვის, რომ ის განსხვავება, რაც არსებობს ქალსა და მამაკაცს შორის, ეს იქნეს გამოსწორებული, მაგრამ ჩვენთან ჩვეულებრივ პენსია არ არის მიბმული, ასე ვთქვათ, შრომის სტაჟს და რა თქმა უნდა, შეიძლება ეს საკითხიც დადგეს დღის წესრიგში. გარდა ამისა, მე მსმენია, რომ იგივე სახალხო დამცველსაც, ასე ვთქვათ, ბევრჯერ დაუდგენია, ვთქვათ, მამაკაცების მიმართ გენდერული ნიშნის დისკრიმინაცია, როდესაც სამედიცინო პროცედურებზე არ ხდებოდა ასე ვთქვათ ბავშვის თავდგომა ჩვენ მსმენელი ყავს ასე რომ ვერ დავეთანხმები თქვენს მსმენელს ორი მსმენელი ყავს კიდევ მოდით მოვისმინოთ გამარჯობა ბატონო გისმენთ ალო გისმენთ ჩვენ გვესმის თქვენი ხმა უკაცრავად ქალების დისკრიმინაციაზე ვლაპარაკობთ თუ არჩევით ორგანოებში აირჩევენ ქალებს დაუშვათ ან პარლამენტში ან საკრებულოში წარდგენა ხდება ბატონო პოლიტიკური პარტიის გამოაყენოთ თავის კანდიდატურა და თუ აირჩევს ხალხი არჩეული იქნება და თუ კანდიდატურა ჩვენი ბრალია კაცები
და მე მეორე არაფერია საქართველოს ხალხი დაჩაგრული იყო და პირიქით მე მგონია რომ კაცები უფრო დაჩაგრული არიან საქართველოს ოჯახური ძალადობის კეთილი დიდი მადლობა ჩვენ მეორე მსმენელის ყავს მოგესალმებით გამარჯობა ქალბატონო მე ყური მოვყარი პენსიებთან დაკავშირებით ლაპარაკი იყო რომ აი პენსიების გადიდება დამოკიდებულია ამაზე პრემიების დარიგება და დამატებითი ხელფასები პარლამენტისთვის და დიდი ხელფასები ეს არაფერზე არ არის დამოკიდებული ძალიან აქ ჩავატაროთ ერთი ექსპერიმენტი და ერთ-ერთ პარლამენტის წევრს დაუჟნიშნოთ თვეში 180 ლარი ძალიან მაინტერესებს რამდენ ხანი ეყოფა ძალიან დიდი მადლობა კეთილი დიდი მადლობა თქვენ რომ გვეხმიანებით და თქვენს მოსაზრებებს გვიზიარებთ და უსმენთ ჩვენს გადაცემას განვაგრძოთ ჩვენ საუბარი ეკა ხომ არ გსურთ თქვენ ჰარო ფიქრობის მოსაზრებები რაც რადიო მსმენელს ქონდა გასაზიარებელი მათ სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე რა თქმა უნდა ძალიან რთულია განსაკუთრებით პენსიონერების მდგომარეობა და ეს ჩვენს ანგარიშებშიც არის განხილული უბრალოდ ეს დისკრიმინაციის საკითხს არ ეხება ამიტომ უმჯობესი ალბათ განვაგრძოთ ჩვენი თემა. კეთილი, აი თქვენ ახსენეთ საერთო სასამართლოები. მე მქონდა ასეთი შეკითხვაც. რა შემთხვევაში მიმართავს დისკრიმინაციასთან დაკავშირებით მოქალაქე სახალხო დამცველის თანასწორობის დეპარტამენტს და უშუალოდ სახალხო დამცველს და რა შემთხვევაში მიემართება იგი სასამართლოსკენ. ეს მოქალაქის არჩევანია თუ კიდევ სხვა რამეზეა დამოკიდებული? როგორც მოგეხსენებათ, ანტიდისკრიმინაციული კანონი მოქალაქეს საშუალებას აძლევს თავად აარჩიოს, რომელ ინსტრუმენტს გამოიყენებს, მიმართავს საერთო სასამართლოებს უფლების დასაცავად თუ სახალხო დამცველს, მაგრამ ამ ორ ინსტრუმენტს შორის არსებითი განსხვავება ის არის, რომ სახალხო დამცველს სამწუხაროდ არ გააჩნია მის მიერ გაცემული გადაწყვეტილებების იძულებითი აღსრულების მექანიზმი და სახალხო დამცველს გააჩნია მხოლოდ რეკომენდაციის გაცემის საშუალება, რომელსაც არ გააჩნია სავალდებულო ძალა და აღნიშნული რეკომენდაცია თუ გაიცემა საჯარო უწყებების, ანუ სახელმწიფო დაწესებულებების წინააღმდეგ სახალხო დამცველს ერთადერთი ინსტრუმენტი, რაც გააჩნია თვითონ წარადგინოს სარჩელი საერთო სასამართლოებში და აღნიშნული მექანიზმით აიძულოს მოწინააღმდეგე მხარე, ანუ დისკრიმინაციის განმახორციელებელი შეასრულოს გაცემული რეკომენდაცია და აღმოფხრას დისკრიმინაცია, ხოლო კერძო პირების მიმართ, როდესაც დისკრიმინაციის განმახორციელებელია კონკრეტული კომპანია თუ მოქალაქე, სამწუხაროდ სახალხო დამცველს არანაირი იძულების მექანიზმი არ გააჩნია, აქედან გამომდინარე ხშირ შემთხვევებში იქით იმისთვის რომ მოქალაქემ შეძლოს რეალურად უფლების დაცვა და ამას არ ქონდეს მხოლოდ ასე ვთქვათ სარეზოლუციო ხასიათი, რომ დისკრიმინაცია განხორციელდა, მოქალაქე იძულებული არის მიმართოს საერთო სასამართლოებს. საერთო სასამართლოების ნაწილში პრობლემას ის წარმოადგენს, რომ აღნიშნული პროცედურა არის საკმაოდ დიდ ხარჯებთან დაკავშირებული, რადგანაც აუცილებელია ხშირ შემთხვევაში ადვოკატის მომსახურება, სახელმწიფო ბაჟის გადახდა, ასევე საკმაოდ დიდ ხანს გრძელდება. მაგალითად, ჩვენ EMC უშუალოდ აწარმოებდა ქობულეთის პანსიონატი, მუსლიმური ბავშვების პანსიონატის საქმეს, რომელიც 2014 წელს, ასე ვთქვათ, პანსიონატის კარზე ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა ღორის თავი მიაკრეს და ასე შემდეგ. ეს პროცესები მსმენელს ალბათ კარგად ახსოვს. ამ საკითხზე სასარჩელო წარმოება ბათუმის საქალაქო სასამართლოში დაახლოებით 2 წელი მიმდინარეობდა. იმის მიუხედავად, რომ 2 წლის შემდგომ ბათუმის საქალაქო სასამართლომ ნაწილობრივ დააკმაყოფილა ჩვენი სასარჩელო მოთხოვნა და რელიგიური ნიშნით დისკრიმინაცია დაადგინა, დღესდღეობით ეს პროცესი ისევ მიმდინარეობს და რეალურად მუსლიმი თემი ისევ ამ განგრძობადი დისკრიმინაციის რეჟიმში არის. შესაბამისად, ამ პერიოდის განმავლობაში რეალურად ეს პირები ისევ რჩებიან ამ ჩაგვრის უფლების შეზღუდვის რეჟიმში და საერთო სასამართლოები ყოველთვის ვერ უზრუნველყოფენ უფლების დროული დაცვის საშუალებას. ეს საკმაოდ დიდი ხარვეზი არის ჩვენი მართლმსაჯულების. ზოგადად არის სასამართლოს გადატვირთულობის პრობლემა და შესაბამისად, სწორედ იცით რა ხდება სახალხო დამცველისთვის ან ადმინისტრაციული ორგანოსთვის რეპრესიული ფუნქციის მინიჭებაც დაჯარიმების ან იძულების ერთი მხრივ სასამართლოს განტვირთვას იწყებს, მეორე მხრივ უფლების სწრაფი დაცვის საშუალება არის ამ შემთხვევაში. მოდით მოვისმინოთ შეკითხვა და შემდეგ ეკასთან
მექნება მე თვითონ შეკითხვა. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო, გამარჯობა გიორგი. გამარჯობა ბატონო. ესალმებით ხესტუმარს და ყველას მოგესალმებით გიორგი. ეს რადიო ძალიან კეთილ საქმეებზე საუბრობს, ყველა წამყვანი თითქმის დაწყებული დიდიდან საღამოს 3-4 საათი. დიდი მადლობა. ყველა სიგეთეს უსურვებს გენცვალე და რა საქმე იცი და რა მაინტერესებს და რა თხოვნა მაგეთე. ვინცი მოწეული ხავს ყველას არა ვარ ამ საქმეში პენსიონერები საწყლები რომ გამოდიან ძლის მართლა საუბრობენ თავიანთი გაჭირების შესახებ. არც საუბრობენ იმდენს კიდევ და ისეთი ვინც კომპეტენტური არის არა ნამდვილად მოვიწიოთ ამ რადიოში დილითაც 2 საათიდან გადას 3-4 რომელზეც იქნება და გასწორ მათ პასუხი ესე იგი რას უპირებენ მართლა აი ამ წვილ კეთილ ხალხს ყველაზე მართლა საუკეთესო იმას წარმომადგენელ ჩვენი პატარა საქართველოსი გენცვალება. კეთილი ძალიან დიდი მადლობა ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ თქვენს რჩევას. ეს არის მართლაც თემა რომელზეც ძალიან ბევრი შეკითხვა ისმება და ჩვენი რადიო აუცილებლად გაითვალისწინებს ამ რჩევას და თხოვნას. ეკა, აი წეგან თქვენ თქვით რომ თანასწორობის დეპარტამენტში რომელიც არსებობს სახალხო დამცველის აპარატში ამ 3 წლის განმავლობაში 380-მდე საქმე შევიდა. ძირითადად შეგიძლიათ თქვათ, აი ძირითადად რა ნიშნით დისკრიმინაციას ეხება ეს საქმეები? კი ბატონო, 380-ის საქმიდან ძირითადი მიმართულება უკავშირდება შრომით ურთიერთობებს, შრომით ურთიერთობაში დისკრიმინაციის შემთხვევებს. აქ ლიდერია სქესის ნიშნით დისკრიმინაცია, სადაც ჩვენ ცალკე გამოვყავით ორსულობის ნიშანი, ანუ ორსულობის გამო დისკრიმინაცია, როგორც წინა სახელშეკრულება ურთიერთობებში, ასევე უშუალოდ დასაქმების პროცესში. ალბათ ყველას მოეხსენება ის დისკრიმინაციული ვაკანსიები, რასაც ჩვენ ყოველდღიურად ვაწყდებით. ინტერნეტ სივრცეში იქნება ეს თუ ბეჭდურის სახით და ასევე სახელშეკრულება ურთიერთობებისას უშუალოდ განსაკუთრებით კერძო სექტორში ჭარბობს ესეთი შემთხვევები, როდესაც ხდება ორსულ ქალთა გათავისუფლება სამსახურიდან, ან გარკვეული ფორმალური მიზეზების გამო ხელშეკრულების გაგრძელებაზე უარის თქმა, რაც ერთი მხრივ ნეიტრალური ან დამსაქმებელს აქვს უფლება ხშირ შემთხვევაში რომ არ გააგრძელოს ხელშეკრულება, თუმცა ეს არის შეფარვით დისკრიმინაციის განხორციელების გზა, რასაც დამსაქმებლები აქტიურად იყენებენ. ასევე გვაქვს პოლიტიკური ნიშნით დისკრიმინაციის შემთხვევებთან დაკავშირებული საკითხები, თუმცა აუცილებლად უნდა ვთქვათ ერთი რამ, რომ ის რომ გარკვეული საკითხები ჭარბობს ჩვენთან მომართვიანობა არ ნიშნავს იმას, რომ სხვა დაუცველი ჯგუფების მიმართ დისკრიმინაციის ფაქტები არ ხორციელდება. ეს არის უბრალოდ ის თემები, რაზეც საზოგადოებას მეტნაკლებად აქვს ინფორმაცია, მეტნაკლებად ასე ვთქვათ, შემხებლობაშია ძალიან ბაგიო შრომით ურთიერთობებზე, როცა ვსაუბრობთ, თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს და ძალიან კარგი ტენდენცია ის, რომ წელს უკვე წამოვიდა სხვადასხვა ტიპის საკითხები. მაგალითად, გარეგნობის ნიშნით დისკრიმინაციის შემთხვევა, ტრანსგენდერი ადამიანის მიმართ დისკრიმინაციის შემთხვევა დავადგინეთ და იგივე რელიგიური ნიშნით და ასე შემდეგ. ანუ არის საკითხები, რაზეც ცნობადობა დაბალი ან მოწყვლადი ჯგუფების წარმომადგენლებს უჭირთ არსებული მექანიზმების გამოყენება, გარკვეულ ბარიერებს ისინი აწყდებიან, თუნდაც იმის დროს, რომ ისაუბრონ ამის თაობაზე, ან მინიმალურ დონეზე გარკვეული მტკიცებულებების თუ არგუმენტაციის შეკრება და ჩამოყალიბება მოახდინონ და ეს განსაზღვრავს სწორედ ამ თემების განფენილობას და გაშლას ჩვენთან მომართვიანობის. როგორც გითხარით, ასევე ანუ ჩვენ ვცდილობთ, რომ გარკვეულწილად საინფორმაციო შეხვედრების თუ ტრენინგების გზით მივყვეთ ამ პრობლემას. დღეს გქონდა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან სწორედ ასეთი ტრენინგი, გასულ თვეს გქონდა მასწავლებლებთან და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუნდაც ის, რომ ადამიანმა სახელდება მოახდინონ პრობლემის და იცოდნენ არსებული მექანიზმების შესახებ, ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს. დიდი მადლობა, ჩვენ კიდევ გვირეკავენ, მოდით მოვუსმინოთ მას. მოგესალმებით, შეგიძლიათ დაგვისვათ შეკითხვა. გისმენთ და ვფიქრობდი დამერეკა თუ არა. რამდენიმე ხნის წინ ჩემი მეზობელი ქუთაისში წავიდა ბაზარში, ნუ რაღაც ქონდა გასახედი და რამდენჯერმე მოხდა იმ ბაზარში. და ყოველთვის რო ჩამოდიოდა, აი გაუცხებული ყვებოდა სამეზობლოში, რომ ისე ამცირებენ ახალციხიდან ჩამოსულ ხალხსო, სომხებსო, აი არ მინდა რომ თქვა ეს ეროვნება საერთოდ ცუდი ეროვნება არ არსებობდა. ეს სათხდება ხალხი მუდმივად დგანან ბაზარშიო, წლობით რო დგანან, ჩასულები. და აი თითქმის უკვე მონოპოლი აღებული აქვს იმ ხალხს და
თითქმის თახშით რო აღარ მიდიან და აი ეს ხალხი ვისაც ის კარტოფილი აქვს მიტანილი და 2-3 დღე უნდა იდგეს ესე იგი ეუბნებიან თქვენ აქ არ გაჩერდეთ და თქვენ ესეთებოდა წადით იქითკენა და რაც აყიდით და აი არც ადმინისტრაცია უყაზრისო არავინ ან ვიღაცა იყოს ან კონტროლიორმა უთხრას შენიშნაო აი ახლა თქვენ თბილისიდან ძალიან მაღალფარდოვანი სიტყვებით ამბობთ რომ აი ამას ვაკეთებთ იმას ვაკეთებთ აი ახლა ჩემები არავინ არ არიან იქით მაგრამ კონკრეტულად გეუბნებით აი ესეთი რაღაცა ხდება ქუთაისის ბაზარში რომ აი ამ დონეზე აშანტაჟებენ იმ ახალციხის მოსახლეობას. აი რა რეაგირება უნდა მოახდინოთ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო, ძალიან საინტერესო. ამბობთ ერთ რაღაცებს საკეთებთ. აი აბა რა შედეგი ექნება თქვენი მხრიდან. ძალიან დიდი მადლობა. დიახ, მე შემიძლია დავიწყო და ალბათ კოლეგებიც დაამატებენ. რა თქმა უნდა, კერძო პირებით შეიძლება გახდნენ დისკრიმინაციის ჩამდენები და იმ შემთხვევაში თუ ადამიანს ხელი ეშლება თუნდაც ეს იქნება ბაზარში ვაჭრობა თუ იმის გამო რომ ის ეთნიკური წარმომავლობის გამო რომ არის ეთნიკურად სომეხი, კი, შევიწროება უფრო მეტად რაც იკვეთება, ესეც არის დისკრიმინაციის ერთ-ერთი სახე. უბრალოდ ამ ქალბატონს ერთგვარად ვუპასუხებ, რომ ჩვენ არ უყურებთ მხოლოდ თბილისის პერსპექტივიდან ჩვენ რეგიონებშიც გვაქვს რეგიონული წარმომადგენლობები, ჩვენ თვითონაც და არასამთავრობო ორგანიზაციებიც აქტიურად მუშაობენ, ეთოყვებოდა იგივე ქობულეთის შემთხვევას და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციასაც ძალიან ბევრი შემთხვევა აქვს რეგიონებიდან. უბრალოდ არის საკითხები, რის შესახებაც ჩვენ ვერ ვიგებთ თუ არ გვაცნობეს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თითოეულმა მოქალაქემ გაიაზროს თავისი როლი ამ საქმეში და თუნდაც მოგვაწოდონ ინფორმაცია მსგავსი შემთხვევების შესახებ. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ნაპატიეთ გიორგი, ამ კონკრეტულ შემთხვევაში აი ქალბატონმა დარეკა და გვაცნობა რომ აი ასეთი რაღაცა ხდება თურმე და ამას აქვს სისტემატური ხასიათი. აი როგორ უნდა მოვიქცეთ, აი რა მექანიზმი ამოქმედდება აი ასეთი კონკრეტული შემთხვევისთვის ეკა. კი, სახალხო დამცველის ძალიან ბევრი განცხადება იმ 380-დან არის ჩვენი ინიციატივით დაწყებული საქმის შესწავლა, როდესაც ან მედეა საშუალებების მეშვეობით ვიგებთ, ან ეს გარკვეულწილად ზოგადი ინფორმაციის მოწოდების საშუალებით ვიგებთ ამის შესახებ და ვსწავლობთ მე ასეთი ტიპის შემთხვევებს. ეხლა მე გამიჭირდება კონკრეტულად გითხრათ რომ ქუთაისის ბაზართან მიმართებით ალბათ მოსაფიქრებელიც იქნება რა ტიპის ღონისძიებები შეიძლება გავატაროთ რომ თუნდაც სავარაუდო შევიწროთ. კი, ჩვენ გვაქვს რეგიონული წარმომადგენლობა ქუთაისში და შესაძლებელი იქნება ვფიქრობ რომ გარკვეული ტიპის მოკვლევა თუ ჩვენთან თანამშრომლობა მოხდება ეს საკითხიც არის ხშირად ჩვენ გარკვეულ ინფორმაციას ვფლობთ მაგრამ თანამშრომლობაზე არ მოდიან ის კონკრეტული ჯგუფი თუ კონკრეტული ადამიანები ვისაც შეიძლება ეს პრობლემა ეხებოდეთ. ანუ ცოტა კომპლექსური საკითხია თუმცა ჩვენ გვაქვს მანდატი რომ ჩვენი ინიციატივით შევისწავლოთ კონკრეტული საკითხი. ეს შემთხვევა როცა ინდივიდუალური გარემოება უნდა შეისწავლო, კონკრეტულად დაზარალებული იდენტიფიცირება უნდა გამოკვეთოთ ხა ზოგადად ვერ ვიმსჯელებ. ხო, შემდგომ შეიძლება რაღაც ეს სიტუაციური ტესტიც ჩაატარო, როდესაც მიდის თქვა ახალციხელი ეთნიკური სომეხი და იქ იმას არ აძლევენ თქვა კონკრეტულად ვაჭრობის შესაძლებლობას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცედურა მთელ იმ საკითხში, რაც სწორედ დისკრიმინაციის ფაქტის მტკიცებას გულისხმობს. კეთილი. შემოსული საქმე გაცილებით ბევრია, ვიდრე რეალურად დგინდება, რომ ქონდა ადგილი ნამდვილად დისკრიმინაციას. აი თქვენ წეგანაც თქვით ხომ 380-მდე საქმე, თუმცა ყველა მათგანში არ დადასტურებულა ხომ დისკრიმინაციის ფაქტი. დიახ, ან ჩვენ მოგვიწერა რომ შეგვეჩერებინა საქმის წარმოება, იმიტომ რომ გამცხადებელმა მიმართა სასამართლოს და ჩვენ საკანონმდებლო ცვლილებაზე, რაზეც საუბრობდით 2015 წლის დასაწყისში წარვადგინა და დღემდე არ ვიცით პასუხი, რა ბედი ეწევა, ან როდის შეიძლება გქონდეს მოლოდინი, რომ ეს ცვლილება განხორციელდება და ამ ცვლილებათა პაკეტში არის სწორედ ესეთი პროცესუალური ხასიათის ცვლილებები ასახული, რაც ეხება იგივე სასამართლოსადმი მიმართვის ვადას და ჩვენ ვითხოვთ, რომ 1 წლამდე გაიზარდოს, იმიტომ რომ ობიექტურად შეუძლებელია იმ პირობებში, როდესაც მტკიცებულებების წარმოდგენა ვერ ხდება თავად განცხადებლის მხრიდან, რომ სახალხო დამცველმა ეს განხილვა დაასრულოს ძალიან მოკლე დროში და ამიტომ ჩვენ რაღაც გარკვეული გონივრული ვადა ამისთვის გვჭირდება და ხშირად შეჩერება ხდება საქმის წარმოების ჩვენთან, იმიტომ რომ ადამიანი
ადამიანმა მიმართა სასამართლოს არ უნდა რომ ის მატერიალური ზიანის ანაზღაურების შანსი გაუშვას ხელიდან და აქ გიორგიმ კარგად ისაუბრა თუ როგორ შეიძლება ეს საკითხი დარეგულირდეს იმ შემთხვევაში თუ რეპრესიული ფუნქციების მატარებელიც იქნება თანასწორობის ინსტიტუტი. ეს არის ესეთი ტიპის შემთხვევები და როგორც გითხარით ინფორმაციის ნაკლებობის გამო ხშირია, როდესაც არ არის დისკრიმინაციის საქმე რეალურად ან უფლება დარღვევა, ან გარკვეული ტიპის სამოქალაქო ტიპის დავა, მეზობლებს შორის დაარსებული დავა და არ ხდება ნიშნის იდენტიფიცირება. ანუ ეს ადამიანი არ არის ან არც ერთი ნიშნის მატარებელი და არც ასოციაციით არ ხდება მისი დისკრიმინაცია და ესეთი ტიპის საქმეებიც მრავლად გვაქვს. აი გიორგი მწერან თქვენს კიდევ ერთ რეკომენდაციას რომ შევეხოთ ეკა თქვენ დასაწყისში ახსენეთ და შემდეგ გიორგიმ განავრცო ეს თემა კერძო პირებთან დაკავშირებით. როგორია თქვენი პოზიცია შეგიძლიათ რომ კიდევ ერთხელ ჩამოაყალიბოთ და ცოტა ხნის წინ დაახლოებით 1 თვის წინ როდესაც შესრულდა 3 წელი ამ კანონის ამოქმედებიდან მაისში სახალხო დამცველის აპარატმა კონფერენცია მიუძღვნა ამ თემას, სადაც ეს საკითხები იყო წამოწეული სხვა საკითხებს შორის და მაშინ ხელისუფლების წარმომადგენლებმა მე როგორც ვიცი პირობა დადეს რომ უახლოეს ხანებში მიიღებდნენ ამ ცვლილებებს. დიახ, კერძო პირებთან დაკავშირებით და კერძო ორგანიზაციებთან მთავარი პრობლემა არის ის, რომ მათ არ აქვთ ვალდებულება უპასუხონ ჩვენს კორესპონდენციას, უპასუხონ ჩვენს რეკომენდაციას და თუ საჭიროება მოითხოვს ჩვენ წარმომადგენლები შეუშვან ადგილზე, მოხდეს მათთან დასაქმებულებთან გასაუბრება და ასე შემდეგ. ეს ძალიან დიდ პრობლემას ქმნის, იმიტომ რომ ჩვენი განცხადებების 50% სწორედ კერძო პირებთან დაკავშირებული საკითხებია და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ რამდენად ამცირებს ეს ჩვენი შედეგების ეფექტიანობას. რეალურად ძალიან ცოტაა ისეთი პასუხისგებელი სოციალური პასუხისგებლობის მქონე კერძო პირი, რომელიც ითვალისწინებს ჩვენ რეკომენდაციას. აი ძალიან მცირე რაოდენობა მახსენდება. ჩვენ ვიყენებთ დაასახელე და შეერწყვნე პრაქტიკასაც წერთ ამის შესახებ, იგივე მედია საშუალებებიც ინტერესდებიან, თუმცა ხშირ შემთხვევაში ესეც არ არის ბიძგის მიმცემი იმ უწყებებისთვის, კერძო ორგანიზაციებისთვის უკაცრავად, რომ ჩვენს კორესპონდენციას უპასუხონ და ამას ვითხოვთ სწორედ, რომ ისინი მათ ჰქონდეთ ვალდებულება საჯარო უწყებების მსგავსად პასუხი გასცენ ჩვენს კორესპონდენციას და ჩვენ წერილებს, იმიტომ რომ ეს ამ პირობებში არსებული მექანიზმი კიდევ უფრო სუსტდება ამით. შერწყვის და რეპუტაციის შელახვის მექანიზმი როგორც ჩანს არ მუშაობს და ეს პრინციპში არის ძალიან ცუდი. სხვა განვითარებულ დემოკრატიულ სახელმწიფოში თავისთავად ფაქტი, რომ კონკრეტული კერძო კორპორაცია დისკრიმინაციულ პოლიტიკას ეწევა, უკვე სერიოზული ზიანი იქნებოდა, რა თქმა უნდა, პროფესიული იმიჯისთვის და რეპუტაციისთვის ამ ორგანიზაციის, მაგრამ როგორც ჩანს, ჩვენთან ეს შერწყვის, ასე ვთქვათ, ღონისძიებები არ მუშაობს და რა თქმა უნდა, კომერციულ ორგანიზაციებს უღირთ, რომ მათ კონდეთ, ასე ვთქვათ, დისკრიმინაციის განმახორციელებლის იარლიყი, მაგრამ აგრძელებენ ამ პოლიტიკას და ფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში სწორედ რეპრესიული ღონისძიებები არის გამოსავალი, რომ ნამდვილად კონდეს ამ შემთხვევაში თანასწორობაზე პასუხისმგებელ ორგანოს ესეთი კორპორაციების თუ კერძო ორგანიზაციების დაჯარიმების შესაძლებლობა. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა. თანდათან იწურება ჩვენი გადაცემისთვის განკუთვნილი დრო, მაგრამ მინდა კიდევ ერთ საკითხს შევეხოთ. შეიძლება ეს უშუალოდ ამ კანონს არ ეხებოდეს, მაგრამ ზოგადად ჩვენ ვლაპარაკობთ თანასწორობაზე. როდიდან და როგორ უნდა ისწავლებოდეს თქვენი აზრით? პირადად ჩემთვის ძალიან საინტერესოა თქვენი აზრიც აი ამის შესახებ. როდიდან უნდა ისწავლებოდეს? საბავშვო ბაღიდან, სკოლიდან, რომ აი ეს საკითხები ჩვენ მარტო იმიტომ კი არ ვიცავდეთ ამ კანონს, რომ შემდეგ ჩვენ ან დაჯარიმება მოგველის, ან სასჯელი მოგველის, არამედ უფრო შესახორცებული რომ გქონდეს შინაგანად ეს საკითხები. ძალიან საინტერესო შეკითხვა არის. მნიშვნელოვანი არის, რომ სახელმწიფო უშუალოდ ჩართული იყოს ყველა მოქალაქის მომავალი მოქალაქეების აღზრდის პროცესში, როგორია სამოქალაქო შეგნების ადამიანები ჩამოყალიბდებიან. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი არის, რომ ადრეული ასაკიდანვე ამ ადამიანებს მიეწოდოთ შესაბამისი ინფორმაცია იმ ყველა შესაძლო ჯგუფის შესახებ, რომელიც რეალურად სახელმწიფოში არსებობს, მიუხედავად იმისა,
იმისა, თუ რა განსხვავებული ნიშნის მატარებელი შეიძლება იყოს ეს ჯგუფები. აქ მნიშვნელოვანი არის, რომ ამ ადამიანებს და ბავშვებს მიეწოდოთ ინფორმაცია არა მხოლოდ სამართლებრივი სტანდარტების შესახებ, რომელსაც სახელმწიფო ადგენს და ვთქვათ, მხოლოდ ავუხსნათ, რომ ესეთი კანონი არის და ამ კანონს აუცილებლად უნდა დავემორჩილოთ, არამედ აქ უნდა მოხდეს იმის განსაზღვრა ბავშვებისთვის, რომ როგორც ასე ვთქვათ, მოქვეყნის მოქალაქე ისინი პასუხისგებელი არიან, როგორ იცხოვრებს მათ სახელმწიფოში სხვა მოქალაქე, რომელიც შეიძლება მათგან რაღაცა ნიშნით განსხვავდებოდეს და მათ უნდა ქონდეთ ისეთივე თანაბარი განვითარების შესაძლებლობა, როგორც ნებისმიერ გარკვეული დიდი ჯგუფის წარმომადგენელს. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი ინიციატივა იყო მედეა საზოგადოება საგანის სკოლაში შეტანის ინიციატივა. სამწუხაროდ ამ ინიციატივაში აქტიურად ჩაერთნენ შემდგომში გარკვეული სეპარატისტული რელიგიური ჯგუფები, მართლმადიდებელ მშობელთა კავშირი და ასე შემდეგ, რომლებიც აქტიურად აკრიტიკებდნენ ამ ინიციატივას. შესაბამისად, მნიშვნელოვანი არის, რომ განათლების სამინისტრომ და სხვა სახელმწიფო უწყებებმაც კოდღის წესრიგში დააბრუნონ აღნიშნული ინიციატივა და მოხდეს ამ ასე ვთქვათ, ინსტრუმენტის, საგანმანათლებლო ინსტრუმენტის ისევ ადამიანის უფლებების კონტექსტში დაბრუნება და არა რელიგიურ კონტექსტში, სადაც ვთქვათ, არ შეიძლება ადამიანმა ისწავლოს იმის თაობაზე, რომ ქალი და მამაკაცი შეიძლება იყოს თანასწორი ან ნებისმიერი განსხვავებული პირის მიმართ მიმღებლობა უნდა გქონდეს და მათ არ უნდა ჩაგრავდეთ მხოლოდ იმის გამო, რომ ისინი განსხვავებულები არიან. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი არის, რომ სახელმწიფომ სწორი პოლიტიკა გაატაროს ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში მსგავსი სააღმსმდელო საქმიანობის განხორციელების კუთხით და ეს არ დაუტოვოთ მხოლოდ მოგვიანებით, ასე ვთქვათ, სპორადულ დროებით განვითარების შესაძლებლობას, რომელიც მხოლოდ იმაზე იქნება დამოკიდებული, თუ რა სოციალურ წრეში მოვხვდებით და მეგობრები რა სახის გვეყოლება და შესაბამისად ვიქნებით თუ არა ტოლერანტები განსხვავებული პირების მიმართ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ჩვენი გადაცემა დასრულდა. გიორგი, ეკა, ეთო, დიდი მადლობა თქვენ რომ მოხვედით დღეს ჩემთან ამ თემაზე სასაუბროთ. ეკა სხილაძე, საქართველოს სახალხო დამცველის მოადგილე, გიორგი გოცირიძე, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი და ეთო გვრიტიშვილი, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი იყვნენ დღეს უფლება და თავისუფლების სტუმრები. სტუდიაში მედეა იმერლიშვილი მუშაობდა. ჩვენ მომდევნო ხუთშაბათს შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის. უფლება და თავისუფლება.